ხო და დღე ცოტა მკაცრი ვიქნები პურის შეფასებაში, იმიტომ რომ აი მაგ ნამდვილად ვიცი. 美味しそうなパンがいっぱいありますね。 მივხვდი. おー、全部食べたい。 ჩავკბიჩო აბა. აბა როგორია? და ხალხო სხვათა შორის ძალიან უხდება ერთმანეთს. საქართველოში არსად მინახავს ასე აი ეს ახლა კალათები იყო, მაგრამ მე სადაც ვმუშაობ, ჩვენ ხო პურის საცხოვია პურ ფუნთუშეულის. こんにちは皆さん、てりチャンネルのてりです。 დედაです。いつも動画を見てくれてありがとう。今日はですね、私たちは日本のパン屋さんに行きます。 აუ რა მაგარია. ძალიან მიყვარს ავქენა, ძალიან მიყვარს პური. ხა მეც ჩვენ საქართველოში ძალიან კარგი პური გვაქვს. პურის ქვეყანაა. პურის ქვეყანა ასე ვთქვათ, მეც ვაცხობ სახლში. გამიკეთებია როგორც ელექტროქურაში, ასევე გამიკეთებია თონეში შეშის. სხვათა შორის შენზე ვიყავი ორსულად. არ მეგონა იმ დღეს თუ ამტკივდებოდა მუცელი. ხო და ბოლოს ჩავაკარი პური თონეში, აი ჩემი სურვილი იყო, არავის არ დაუძალებია. ამოვყარე, ამოვიტანე სახლში და მერე უკვე მუცელი ამტკივნდა და წავედი სამშობლო, წავედით სამშობიაროში. 面白いね。 ხო და დღეს ცოტა მკაცრი ვიქნები პურის შეფასებაში, იმიტომ რომ აი მაგ ნამდვილად ვიცი. და თან ანუ იაპონიას არ აქვს ისეთი იმიჯი, აი პურის იმიჯი, ანუ უფრო თევზეულების იმიჯი აქვს და რაღაცა რამენები, ნუდლსების და ეგეთების და ძალიან მაინტერესებს შენი რეაქცია როგორ იქნება. ისე რაც გამისიჯავს ხოლმე პურები, რატომღაც ყველას აქვს მოტკბო გემო. ძალიან კარგიც არის და მაგას თავის ხიბლი აქვს კი და მომწონს სხვათა შორის. მაგრამ ის რაც პურია, დღეს როგორც გავსინჯავ, მაინტერესებს როგორები იქნებიან. 見てみようね。 მე მერე კარგი სუნამი დგას. 私たちは今ショップストリートに歩いています。ここから今日行くパン屋さんが近い。 მაგარია. ここはシューイングマシンも売ってますよね。カメラがめちゃくちゃ欲しいです。買って帰りたいんですけど、でかいと重いよ。იქ ნახე, რა ლამაზად კიდია ეს თევზის რაღაცეები. ხო, ბევრგან შევამჩნიე მდინარის პირებზეც იყო, ხო და ეს რაღაცა დღესასწაულს აღნიშნავს, ხო? კი, ანუ იაპონელები მაგ დღესასწაულს ეძახიან ოქროს კვირას. ერთი კვირა არის დღესასწაული და რომ მაგ დროს არის ხოლმე, რომ ბავშვებს, ბიჭებს მაგალითად აცმევენ იმ სამურაის ფორმებს და რაღაცებს. ここはインディビュアルのショップがいっぱいありますけど、中にはセブンイレブンもあって面白いですね。このお店の名前面白いな。うまいや。鬼滅の刃マンチョコが売っています。面白いね。そして中にはシールもついてますので、これ1個買います。最近赤座が好きになったので、赤座が入ったらいいのにな。これ一つお願いします。ありがとうございました。何が入っているのかな。უი, რა გემრიელად გამოიყურება ვაფლია. 天元様です。ナノの大好きな天元様。ナノにあげるわ。なんかめちゃくちゃ可愛いお店を見つけました。中のデザインはすごいです。ここが私たちのパン屋です。テラスというお店で、上もすごいですね。ジムとか。綺麗なビルディングの下にありますよね。美味しそうなパンがいっぱい。私も楽しみになってきた。パン久しぶりに食べるからね。აუ რა საყვარელია. აი ეს უნდა აიხო და იქ ზემოთ და ჩააგდო შენი პურები რაც მოგვწონს. ვატაში ნო სეკაი. ひなた見てここ。美味しそうなパンいっぱいだね。見ていちごもあるし。მე ახლა 見てこれはメロンパンだよ。クリームのメロンパン。うわ、これもカスタードチェリー。あ、お腹空いてきた。美味しそうなパンがいっぱいありますね。მივხვდი. ო,全部食べたい。 ეს პაკეტებია. აბა იქ ვნახოთ. მე ეს მარწყვები რო აქ ეგონი. აი ამას ავიღებ. メロンパン食べたい。そのメロンパンも取ろうね。ეს მინდა მე. ნახე ეს შოკოლადიც ძალიან გემრიელი ჩანს. ეგ კი. უი, შოკოლადის არის? ხო. რა მაგარია. კრუასანია. これ取ろうね、ひなたのメロンパンな。ひなたが ეს გინდა? ゆっくり取って。ნელა, ნელა. あら、待って待って待って。私もメロンパン食べよう。 ეს აიღე? ხო. ნიამ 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 ნიამ. რა გემრიელად გამოიყურება. ნინტა კრუასან取っていこう。でもめっちゃ強くしないでね、壊れちゃうから。見て、こうやって。うわー、めっちゃサクサクそう。どこで置いとこうかな。აბა, აბა, აბა. あそこに美味しそうなパンがいっぱい。もう取ります。よっしゃ。お惣菜のパンですね。ここサラダとかサンドイッチとかいろいろ入ってます。こっちはなんかめちゃくちゃ美味しそうなので、これも一つ取ります。よし。見てここは普通のメロンパンとチョコチップのメロンパンもあるよ。チョコのメロンパン欲しい？優しいね、ひなたの会話。これは人気ナンバーワンの大人のクリームパンです。どんな味するんだろうな。めちゃ買っちゃった。でも普通のパンも美味しそうだね。წითელ ქუდა ვარ. ნახე რა საყვარელი არის, მან შეგიძლია გაათქო პური. ხო, რა საყვარელია. 食品サンプルみたいな。めっちゃ可愛い。 ძალიან ლამაზებია. მე ამით მოვიხიბლე განსაკუთრებით. რა ლამაზია. 可愛いよね。このお店の雰囲気はすごい可愛いですね。ეს არის საბნები და რო შეგცივდეს შეგიძლია ამოიღო მიიფარო ფეხებზე. მე რა საყვარელი მყუდრო და ოჯახური გარემოა. ამით განსაკუთრებით. こちらは私たちが選んだパンです。本当に絵みたいに美しいですよね。ひなた取ってこのパン、メロンパン食べたかったでしょ。手で食べていいよ。ひなたは小さいだからね。いただきます。食べてみ。サクサク？ちょっと硬いの。うん、でもサクサクだからそれで美味しいでしょ。 ბებო, როგორი გემო აქვს? これかわいいね。これも可愛い。次はどれ食べたいの？次はあれ食べたい。こっちのメロンパンも食べたい。うん。取った。食べてみ。それもサクサクだね。チョコもついているし。食べたまだ欲しいわこれ。家に帰るためにもまだ買おうね。甘いですか？塩辛いですか？どんな？甘い。いい天気だったら外でも座ってたのにな。でも今日は風が強いからめっちゃ寒い。შიგნით ულამაზესია და ასევე გარეხედით ძალიან ლამაზია. და რა კარგია ასე რომ ძიხარ და აქვე ჭამა რო შეგიძლია. კი, კი. これは大人のクリームパンですね。 ეს არის ამ ყველაზე პირველი გაყიდვადი და ყველაზე პოპულარული პური. და ამას ჰქვია რაღაცა ზრდასრულების კრემიანი პური, ეგრე ქვია. ტკბილია? კი, კრემი აქვს შიგნით და ტკბილი არის.ひなたも全部の一口もらってる。クリーム好き。ひなたやば。ჩავკბიჩო აბა. აბა როგორია? მე რა ფუფულა და გემრიელია. რო შეხედავ თითქოს მაგარია შესახედაობა, მაგრამ მე ფუფულაა. ხო. თითქოს რა იყო, იცი, თითქოს ნაზუქს. ჩვენთან უფრო მკვეთრი გემო აქვს ნაზუქს გამოხატული გემო, მაგრამ ცოტათი იქით გადადის ნაზუქისკენ ტონალობაში. ძალიან გემრიელია, კი. ფუა ფუა. ხო და ფუმფულა. このクリーミーのテクスチャーもすごいわ。ひなたはめっちゃチョコのパン食べてる。やば。パンを焼き直ししました。そして今からこのパンで始まりますね。და რა რომ არ შეჭამ აბა? მანდ ერთ გადმოიდე თუ გინდა. აი ამას ხახვები. こちらは私のチーズパンですね。そしてハムも中に入っています。 ო, ხახვები ძალიან მიყვარს. ყველი და ხახვი სხვათა შორის ძალიან უხდება ერთმანეთს. კაი ის კი ჩანს რა ქვია, ხრაშულა. やば。 აუ რა გემრიელია და როგორ ხრაშული. 猫、黒猫みたいだ。黒猫ドラ猫みたいだね。いただきます。 აუ რა თვითონいただきます。 აუ რა კარგია. めっちゃ気持ちいい。 ძალიან რაღაცა ყვერს აქვს ძალიან ნაცნობი გემო. お腹いっぱい。もういっぱいチョコ食べたからな。手にしてひなたって。チーズの味がすごいわ。お腹ポンポン。 აჰა, თუ გინდა ეს მოკვმიჩე. 皆さん見て。ひなた犯人だ。チョコを食べ過ぎた。ちょっと取りにくいだね。რა გემრიელია. ნახე რა გემრიელია. ხახვი მაინც სხვა არის. ხახვი ძალიან გემრიელია. მე მაინტერესებს ისა სოკოს პური ეხლა. ესე იგი, რა საინტერესო ფორმაშია. აა, ეს უნდა მოვაცალო, როგორც ვფიქრობ, თუ არა? グリーンオニオンとパンはめちゃくちゃ面白い組み合わせるものなんですけど、すごい合ってるよね。めっちゃ美味しいよ。そしてジョージアでもこういうパンが結構持ってる。 ძალიან გემრიელია. 玉ねぎとかね。 ჩვენი ერთ-ერთი კუთხის ხაჭაპურია კიდე ასეთი, სვანური ხაჭაპური არის. მხოლოდ ყველი, ეს მწვანე ხახვი ერთმანეთში. ნუ აი ღმერთო რა ზღაპრული გემო აქვს. თითქოს ცოტა ჭახრაკინასაც წააგავდა. 美味しかった。見てこのチーズパンも食べてめっちゃ美味しいよ。ハチャプリみたいだよ、ジョージアの。来ない、もうお腹いっぱい。 გემრიელია. ყველიანი სოკოა. კრემ ყველიანი. 風が強すぎて葉っぱが踊ってるよね。その葉っぱは全て踊ってるね。さあ、これもやってみよう。 ანუ ნაღები და სოკო არის რო ჩადო პურში, ეგეთი გემო არ ჩემთვის ეგეთ გემო. 殺せママが。美味しい？ハグして。 კარბონარას გემოს წააგავს, ძალიან გემრიელია. კი. ハグして、めちゃめちゃ。 აი ამ ეხლა ჯერჯერობით რაც გავს იმჯერ. მამა. აი ამ პურის სტრუქტურა ჩვენს პურს გავს ასე. მამა და ოიში? მე. ნახევარყურეს სულ ახალგამომცხვარები მოიტანეს და დადეს. スタッフの人がどんどん焼きたてのパンを出しているのでまだ食べたくなりました。やばい。かわいい。もう終わった食べ物。まだですよ。見て、後ろめっちゃいっぱい食べ物がある。ეს არის მარილიანი პური ქვია და ეს არის ნომერ მეორე ყველაზე პოპულარული პური ამ საცხოვის. რაღაცა აი იმის სუნი აქვს, ფენოვანის სუნი აქვს. მხოლოდ პურია? აი ნახევრად ფენოვანები რო გვაქვს ხოლმე ჩვენ რაღაცა მაგის გემო აქვს.塩のパンってめっちゃシンプルだけど美味しい味する。აი თითქოს კარაქის გემოც აქვს. აი ნუ. მარილი და როგორი რბილია. ჰაეროვანია ძალიან. ნუ გემრიელია რომ შეტანება არ დაგჭირდება რამის. აუ ძალიან კარგია. აბა ეს გავსინჯოთ ეხლა. აი რაღაცნაირად ამაზე ძალიან მომეწონა ეს. მე კიდევ აი ამის ჭამა მინდა ძალიან. ნახე. ნახე რა გემრიელად გამოიყურება. რა არის ის შიგნით? ტონკასუსავით არის და ეს ზემოდან აქვს მაიონეზის სარათისავით ყველი და არის. ისინი, ყველი არა. კვერცხი. ხო. ხო. ვინაგრეტივით რა. გემრიელია. მე რო ვაკეთებ ხოლმე პიცას და კარგად რო დავბრაწავ ხოლმე დიდხანს რო გავაჩერებ, ეგეთი გემოა. აი მე ეს არის ძალიან გემრიელი. ვაიმე რა კარგი. Like I love how Japanese people are mixing these textures together. Like パンが柔らかい、中サクサクまだ柔らかい、そしてこのウェットなソースがめっちゃ美味しいですよ。そしてこれもシャキシャキの味があるので、 it's very refreshing taste is coming. არა, აი ნახე გასინჯე ეს რა კარგი არის. გამასინჯე ესეც. რამას პიცის გემოა. ქათმის არის? ვერ გავიგე ქათმის არის თუ ღორის. მეც ღორის მეგონა, მაგრამ ქათმის არის. აუ რა გემრიელია. ის სიხრაშული ძალიან მიყვარს პურის. და გამომშრალი რო არის. თან აი ყველაფერი პატარ-პატარა არის და ბევრის გასინჯვა შეგიძლია ერთ ჯერზე. აი ეხლა რამდენი ხანია ვუყურებ და ეს სულ ახალ-ახალ გამოცხობილები მოაქვთ და დებენ. ძალიან კარგი არის, რომ ესე თბილ-თბილად შეგიძლია ჭამო ყველაფერი. თბილი პური, თბილი გარემო. 種類も多いからそれもすごいですね。さあ、これ食べてみよう。 აბა ეს გავსინჯო ახლა მე. ესე ძალიან კარგია. ამას აქვს ჩვენი გავს ჩვენს ნაპოლეონ. ცოტათი მაგას ვამსგავსებ. აი ამასაც ნაღები აქვს, შებოლილი ისადე ბორაგული და ძალიან კარგი აი სენდვიჩური გემო აქვს. クロワッサンのパンめっちゃ好きですよ。サクサクもふわふわも一気にあるからね。ანუ მარტო ტკბილი პურები კი არ იყიდება, მარტო ჩვეულებრივი მარილიანი პურები არის. ძალიან ბევრი არის შეთავსებული, ასე სენდვიჩებად რო იყიდება, ან წეღან რო ჭამეს, ტონკაცუ რო იყოს შიგნით. აუ ეგ რა ძალიან კარგი იყო. სიმინდისის ქონდა კიდე შიგნით შერეული, რაღაც სიმინდის გემოს ვიგრძენი. ახლა აუ, ეს მაინტერესებს ძალიან. ეს ისე გემრიელად და რა ლამაზია. და ვერ ავარიდე თავი, ნახე. თან ის ცხელები გამოიტანეს ტერი კიდე ხო არა ვიყოთ? ხო, მაგას უყურებდი, გეფიცები, ეგ გამეფიქრა, რომ დადეს ეგრევე მინდოდა ცხელის მოტაცება. ტკბილია შიგნით აქვს ცოტა კრემი და შოკოლადი. აუ, ძალიან კარგები არის. რა ლამაზია თან. 今日の朝はママ、パンケーキを作ろうとしてたんだよ。でもママは、ママママママ待って、今日はパン屋さんに行くから作らないで、後で作ってって言った。だから家に帰ったらママのパンケーキも食べます。見て皆さん、こんなふわふわで、チョコレートクリームそう。აბა ეს ძალიან გემრიელად რომ გამოიყურება, ეს შოკოლადის პურით შევჭამოთ. ესეთ რაღაცებზე ცოტა ამაზე რა გამახსენდა, იცი, სკოლაში რო იყიდებოდა ჩვენთან შოკოლადიანი ბულკი იყიდებოდა ხოლმე რაღაცა სულზე მე გამახსენდა. მე ფორმით გამახსენდა, დედა გვიკეთებდა ხოლმე გოჭებს ვეძახდით ხოლმე გოჭ ნამცხრებს, ესე გადახვეული იყო და პავიდლოს დებდა ხოლმე შიგნით და ისეთ გემრიელი იყო ხოლმე. ვიზუალზე ეს გამახსენდა.見て皆さん、中にチョコも入ってる。ძალიან გემრიელია. ママめっちゃ寒いわ。寒いよね、外ひなたな。少しここで座ってね。კიდე ერთი ის მომწონს, რომ აი რო შემოხვალ შიგნით როგორ ლამაზად ალაგია პურები. ზოგადად მაგასაც ხო აქვს მნიშვნელობა, ესე რომ დაყარო ყველა ხო არ არის კარგი. ხო, აბა რა თქმა უნდა, ხო და ასე რომ დადებ, რო თვალს მოხიბლავ, უფრო იყიდი რა. აუ მე ნელ-ნელა უკვე ვნაყრდები. შიგნით რაღაცა ერბოსავით აქ რა არის ეს? ერბო არ არის, მაგრამ ძალიან ნაცნობი გემო აქვს, მაგრამ აღარ მახსოვს. უფ, ძალიან კაია ესეც. თან ნახე ცოტა ფისტაც აქვს მოყრილი. აბა ეს მაინტერესებს კიდე ახლა მე ეს მსუქანი გოჭივით რო იყურება. ნახევარზე მეტი ის შოკოლადი მინდა წამჭამო. არა უშავს. უფ. აი ესეთი გემრიელი ტოსტები იყო, იმის ჭამაც კი მინდა. ეხლა თან ვჭამ და თან იქით ვიყურები, რომ კიდე რა შეიძლება რომ ავიღო. რა ვხინჯოთ? აა, ძალიან კაია. და ბოლოში დაგვრჩა ეს ჩვენი კრუასანი. აი კრუასანებზე ვმიჯდები, რამდენი ვჭამეთ, მაგრამ აი თუნდაც ერთნაირს რო ჭამ, ტოპინგები სხვანაირი აქვს, ანუ შიგნით რა დევს, ზემოდან რა აქვს და განსხვავებულ გემოებს ძენს და ეგ კიდე უფრო ის არის სახალისო არის, ასე ბევრ გემოებს რო სინჯავ. ეგ მხოლოდ კრუასანია თუ არის შიგნით რამე? ხო, ბევრი კრუასანი არის, კი. ხო, წაღან ის რა კარგი იყო მართლა. ის ფენოვანივით რო იყო. აუ ესე ვიზამ რა. სახეს ძალიან უმანჭამ ჩაკმეჯის დროს. მე გულზე მიჭერ ეგრე რო შვები ახლა. მაგ ეს ეგ არის გემრიელი ასე რო კმიჩა. ვაუ. არა უშავს, მეც ეგრე ვარ, მაგრამ გემრიელია და რა სიზამ. საქართველოში არსად მინახავს ასე აი ეს ახლა კალათები იყო, მაგრამ ბევრ პურის საცხობებში, ანუ ფოდნოსი და ის აი ხელის ის აქვს მოსაყიდებელი. და მაგით იღებ დებ და ასე იმიტომ რომ ჭამ. იმიტომ რომ იქ თვითონ გიდებენ და იმიტომ ჩვენთან თვითონ დებენ, ესეა. და ძალიან კარგი იქნება რომ იყოს. ეხლა მე სადაც ვმუშაობ, ჩვენი პურის საცხობია პურფუნთუშეულის და იდგას მხოლოდ ერთი მაგიდა, ოღონდ ეგ იმაზე არ არის გათვლილი, რომ ეგ უნდა იყიდო და წახვიდე, მაგრამ თუ რაღაც ძალიან ისეთი მომენტი იყო, რომ ვიღაცას გული მიდის და ჭამა უნდა, ეგ მაგიდა იმისთვის დევს იქ. თუმცა მართლა კარგი იქნება ესეთი რო დაემატოს. 皆さんこれを見てください。戦争が起こったみたいに見えるんですね。全部食べました。これはひなたの残りメロンパンだからこれは家で持ち帰りします。ის გამახსენდა ეხლა ნანოსთან ერთად რო ვიყავი, ნანოსთან ერთადაც მაქვს პურის ვიდეო გადაღებული, კი. ის კიდე უბრალოდ სხვა ის იყო, ადგილი იყო, სხვა რესტორანი კაფესავით. და იქაც არანაკლებ გემრიელი კურები ქონდათ, მაგრამ იქ იყო ძალიან დიდი ზომების იყო. აქ უფრო პატარ-პატარებია და მარტივია, ბევრი ხო, მე მგონი ასე უფრო ჯობია, ცოტა პატარა ზომა რო იყოს. მაგრამ ეხლა რადგანაც დილაა, 12 საათიც არ არის, 11時45です今皆さん。そしてもうめちゃくちゃお腹がいっぱいになりました。とても満足です。全部すごく美味しかった。ごちそうさまでした。როგორი იყო აბა დღეს შენი იაპონური კურეულის გამოცდილება? რა მოგეწონა? ყველაფერი მომეწონა, გემრიელი იყო. ხო, რა ვიცი, რომელი ერთი გამოვარჩიო ვერ გეტყვი, იმიტომ რომ მართლა ძალიან გემრიელი იყო. იყო მსუბუქი, ჰაეროვანი და იქიდან სამი პური მივამსგავსე, სტრუქტურით მივამსგავსე ქართულს და ესე იგი განსაკუთრებით მომეწონა. <laughs> 寒いね、今日はめっちゃ。 ხო, ცივ და თან ეს ქარი რომ მზე არ არის, ეხა ქარია და სათვალე მაინც იმიტომ გავიკეთე რომ თვალები გიწვებიან. ხო. 昨日はめっちゃ暖かかったけど、今日は。 კაი, მსუყე და დანაყრებული. რო თქვი შენ ცოტა მკაცრი ვიქნებიო, აბა რის მხრივ იყავი მკაცრი დღეს? პურზე რო შეხედე უკვე გადაგავიწყდა ეგ შენი სიმკაცრეც ხო? თქვი, მაგრამ დამავიწყდა ეგ სიტყვები. ბოროტი ვიქნები რომ რამე ცუდი ვთქვა. 寒い。今日のはい、パンは全部私にとってもめちゃくちゃ美味しかった。 აი სიტყვა იყო და სიმყუდრობაში ვიჯექი თან პურს შენ სუნს, თან უყურებ როგორ ცხვება, შენს თვალწინ კეთდება, თან მზიხარ მყუდროდ მიითმევ და გამოვედით და ცივ ძალიან. ძალიან და ისე სხვათა შორის თუ დააკვირდი რომ მიუხედავად იმისა რამდენი პური ვჭამეთ, ძალიან მძიმედ არ ვართ. შეიძლება სხვანაირ ფქვილს იყენებენ აქ, რამე სხვას ურევენ, რომ უფრო მსუბუქი იყოს. ხო არის ხოლმე ეგეთები. მე არ ვიცი რას ურევენ, მაგრამ ფაქტია რომ მართლა არის რაღაცა სიმსუბუქე აქვს. კი, მაშინ მე რომ ამდენი სახეობი ჩვენ თან რო გვეჭამა, ვიქნებოდით დამძიმებულები. ხო და მეც გამიწ ახ სხვათა შორის რო ვისხედით და რო ვჭამდით, ეგ უნდა მეთქვა და მერე გადამივიდა. ეს ყველაფერი დაგავიწყდა. ხო, მართლა ეგრე. では寒いからちょっとビデオの撮るのも難しくなってきた。 Japan is very good at creating everything their own and I really respect it. ではということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またね。結構お腹はいっぱいでしたけど、商店街で歩いてる時はおでん見つけて、おでん大好きです。うん。美味しい。ママにはこんな感じで涼子ちゃんも買ってみました。 აუ, რა გემრიელია. ტკბილია? ტკბილია. მე იმიტომ ტკბილია და იმით ჯერ ხო ძალიან გემრიელია, მაგრამ მე მაინც რა ვქნა, თუ ცოტა დამტკვარი რო არის, ისეთი უფრო მომწონს. კი..